რელიგიურ გაერთიანებათა ქონებრივი და ფინანსური საკითხების შემსწავლელმა სარეკომენდაციო კომისიამ წელს რიგით მეოთხე სხდომა გამართა. შეხვედრა რელიგიურ საკითხთა სახელმწიფო სააგენტოში შედგა. Როგორც ღონისძიებაზე აღინიშნა, საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ სხდომაზე 26 საკითხი წარადგინა და აქედან 20 დადებითად გადაწყდა. Შეხვედრაზე განხილულ იქნა სხვა კონფესიების ქონებრივი და ფინანსური საკითხებიც. Ღონისძიებას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მდივანი, დეკანოზი მიქაელ კოველი, რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს თავმჯდომარე ზაზა ვაშაყმაძე და რელიგიურ გაერთიანებათა ქონებრივი და ფინანსური საკითხების შემსწავლელი სარეკომენდაციო კომისიის წევრები დაესწრნენ. განხილული იყო 23 საკითხი, აქედან იყო 26 მართლმადიდებელი ეკლესიის საკითხი, 26 საკითხიდან მართლმადიდებელს რაც ეხებოდა დაკმაყოფილდა 20 და 6-ზე ეთქვა უარი. ეს ეხებოდა როგორც ფინანსურ საკითხს, ასევე ქონებრივ საკითხებს, როგორც ეკონომიკის სამინისტროდან, ასევე თბილისის ქონების საგანმოგზავნო მასალებს და ფინანსურ დახმარების ნაწილში. განხილული იყო რელიგიური უმცირესობების 7 საკითხი, აქედან იყო 3 სომხური ეკლესიის საკითხი, რომელიც ეხებოდა ფინანსურ დახმარებას და 3 საკითხი სომხური ეკლესიის წარმომადგენლებში დადებითად გადაწყდა. შემოტანილი იყო მუსლიმი თემის 3 საკითხი, 2 ეხებოდა მეჩეთების გადაცემის საკითხს და ეხებოდა ერთ ფინანსურ დახმარების ნაწილს, 3 საკითხიდან მუსლიმების დაკმაყოფილდა 2, რომელიც ეხებოდა მეჩეთების გადაცემას მუსლიმთა სამართველოზე და ფინანსურ ნაწილში ითქვა უარი, ასე ვთქვათ, სამართლებრივი საკითხების მოუგვარებლობის გამო და პერსპექტივაში ამაზე ხვალდაზე შეიძლება მსჯელობა განახლდეს. ეს ბოლომდე ასე ვთქვათ უარს აღნიშნავს და რაც შეეხება პროტესტანტული ევანგელიური პროტესტანტული ეკლესიის საკითხს, პირველად იქნა ასე ვთქვათ გამოტანილი მათი საკითხი ქონებრივი საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ეხებოდა ეკონომიკის სამინისტროს გადმოგზავნილ მასალას, ბუნებრივად ეკონომიკის სამინისტროს ჩართულობით პროტესტანტული ეკლესიის მონაწილეობა და სააგენტოს უშუალოდ ასე ვთქვათ ჩართულობით მიღებული იქნა გადაწყვეტილება და გაეცა რეკომენდაცია, რომ პირველად მათი არსებობის ისტორიაში თბილისში გამოიყოთ მიწისნაკვეთი და შესაბამისად მერე დროთა განმავლობაში მათ ააშენონ ეკლესია და თავიანთი რელიგიური უფლების დასაცავად. წლის განმავლობაში მოთხოვნებიდან გამომდინარე სახელმწიფო კანცელარიაში ხდება შეხვედრა ძირითადად მშენებარე ტაძრებისთვის ფინანსური დახმარების აღმოჩენის თაობაზე 10000 ლარის ფარგლებში. დღეს გამართა რიგითი შეხვედრა, სადაც გამოტანილი იყო 26 საკითხი ძირითადად ფინანსური დახმარების აღმოჩენის თაობაზე. საკითხებიდან 20 დადებითად გადაწყდა, 6 საკითხთან დაკავშირებით დაუსაბუთებელი იყო მოთხოვნა, როგორც კომისია მიიჩნია და უარი ეთქვა ამ ეტაპისთვის დახმარების აღმოჩენის თაობაზე.